მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გუბერნატორის ახალ მოადგილესთან ვისაუბრებთ. 12 ივნის სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორმა კიდევ ერთი მოადგილე დანიშნა. ეს იქნება ზურა ხაჩიძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. ზურა ხაჩიძე იქნება კულტურის, სპორტის, ტურიზმისა და განათლების მიმართულებაში, უხელმძღვანელებს ამ მიმართულებას და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. მოგესალმებით, ბატონ ზურა. გამარჯობათ, მოგესალმებით, მოგესალმებით თაკო და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის და სასიამოვნო ეთერს გისურვებთ. მადლობა. დღესაც და საერთოდ ყოველთვის რაც გააკეთებთ გადაცემებს. მადლობა, იმედია რომ ვითანამშრომლებ დავწყოთ თქვენი უფლება ნამოსილები დაიწყეთ ალბათ უკვე გუბერნიაში. კიდე ეს პირველი სამუშაო დღეა. პირველი სამუშაო დღე ქონდათ, როგორია პირველი სამუშაო დღე? გუშინ წარმოადგენს პრინციპში გუშინ ქონდა პირველი სამუშაო დღე, უფრო გუშინდელი დღე ითვლება, იმიტომ რომ გუშინ იყო მერებთან შეხვედრა, ასევე ადმინისტრაციასთან შეხვედრა, გუბერნიის ადმინისტრაციასთან და ბატონო ბესომ არჩეულებმა ქვენმა გუბერნატორმა და ჩვენმა გუბერნატორმა მხარის წარმოადგინა ადმინისტრაციასთან, შემდეგ უკვე მერებთან ჰქონდა შეხვედრა და პირდაპირ სამუშაო რეჟიმი დაიწყო, რასიც აქტიურად ჩავერთე. ალბათ უკვე გაერკვიეთ იგივე კულტურის სფეროში, სპორტში, კი ბატონო, ტურიზმის, ნუ მეტნაკლებად პირველი სამუშაო დღეა და გესმისო. ანუ ჩემი ფუნქციები ჩემს გასაგები იყო აქამდეც, იმიტომ რომ მოლაპარაკებები. როგორი იქნება თქვენი ფუნქციები ბატონო? მოლაპარაკები მიმდინარეობდა ჩემთან და ზუსტად ეს იყო ის, რაც მე გამოსtildeება მაქვს ჩემს სფეროში, მენეჯმენტის საკითხი, პიარი და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამცხე-ჯავახეთისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მხარე თავისი პოტენციალით რეალიზებული იყოს და უფრო მეტი ტურისტი მივიზიდოთ, არა მარტო საზღვარგარეთიდან, არამედ ჩვენმა საზოგადოებამაც საქართველოში არის, საქართველოშიც არის ის, რომ ამ მხარეში მარტო ბორჯომი, მარტო ვარძია და ბაკურიანი არ არის. საქართველოს უდიდესი პოტენციალი, გოგირდის ხლების უდიდესი პოტენციალია ა იგივე ეკლესია-მონასტრების და ასე შემდეგ. ეკლესია-მონასტრებზე აღარ მოხლაპარაკი, საფარას და ასე ძელი ბევრი მონასტერია და აი ზუსტად ეს მიმართულებებია, რომელსაც მე აუცილებლად წარუძღვები და აქტიური ვიქნები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საგანმანათლებლო კუთხით ამ ხარეში ახალგაზრდებმა შეძლონ, დაიჯერონ, გაითავისონ, ჩამოვიყვანოთ პროფესორები, ჩამოვიყვანოთ მწერლები, მათთან განვახორციელოთ შეხვედრები და მეტი მოტივაცია გაუჩნდეს ახალგაზრდას, რომ ის არ არის გარესამყაროსგან გარიყული და ხელისუფლება მას ზრუნავს და ბევრი ესეთი ღონისძიება იქნება მერწმუნეთ, რომელიც სასიკეთო იქნება ამ რეგიონისთვის. სანამ კონკრეტულად გადავიდოდეთ თითოეულ მიმართულებაზე, კულტურაზე, სპორტზე, ტურიზმზე და ასე შემდეგ, მოდი ცოტა უფრო ვრცლად თქვენი გამოცდილების შესახებ ვისაუბროთ, იმიტომ რომ გუშინ იყო ინტერვიუ არაერთ მედია საშუალებაში, მათ შორის ჩვენთანაც გააკეთეთ თქვენ ვრცელი კომენტარი. მენეჯმენტი ახსენეთ გამოცდილების კუთხით, რა გამოცდილება აქვს ზურა ხაჩიძეს? კი ბატონო, პირდაპირ გეტყვით, 25 წელია სცენაზე ვარ და ძალიან ეს არ ვიცი, იცით თუ არ იცით, მაგრამ ჯგუფისთვის, ჯგუფის მიმართულება, ზოგადად არსებობა, მისი შეფუთვა, მისი წარმოება, მისი გამოშვება, სიმღერა, ეს თქვა პრეზენტაციებია თუ ასე შემდეგ. მუსიკალური ჯგუფის გულის ხმა. ხო, მუსიკალური ჯგუფის გულის და მთელი ინფრასტრუქტურა, რომელიც ამას ჭირდება და ეს მოწესრიგება, ანუ ლოჯისტიკას გულისხმობ, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე იქიდან იმ მიმართულებით, რა ჭირდება საერთოდ და როგორ შეიძლება ვთქვათ, ესა თუ ის მიმართულება პოპულარული გახადო, ესა თუ ის მიმართულება რაღაცნაირად საინტერესო და მიმზიდველი გახადო. არა მარტო ამ მიმართულებით მიმუშავია, სხვადასხვა კომპანიებში მიმუშავია, იგივე ღვინის კომპანიაში, რომელიც ჩემს CV-ში ამითებული, შუმის PR მენეჯერიც ვიყავი, იყო პერიოდი, თქვა სხვადასხვა წლებში, ახლა ოჯახაც, ოჯახური ბიზნესებიც იყო, თქვა მუშაობდი და გამოცდილება მივიღე იგივე არმემის ვიტეში, სადაც ჩემი ცოლიძმა იყო პრეზიდენტი გუნდის და ბევრ რაღაცებს სწავლობდი იქ, რა როგორ კეთდებოდა თქვა გუნდის სპორტული მიმართულებები და ასე შემდეგ. ანუ მე აქტიური ვიყავი ყოველთვის, პოლიტიკურათაც არასდროს მარტო ჯგუფი არ იყო ჩემს ცხოვრებაში, პოლიტიკაც ყოველთვის იყო. მოგეხსენება წინა არჩევნებზე 2016-ში დიახ, პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი 92 ოლქში, ასპინძა ბორჯომი, ახალ ქალაქი და ეს ჩემთვის უცხო არ არის, ანუ პოლიტიკასთან ურთიერთობა ყოველთვის იყო, ოღონდ კანდიდატის და ძირითადად მიწევდა ოპოზიციაში. 2008 წელს გაგახსენებთ,
მე გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი ვიყავი მაშინ ბორჯომის რაიონში, მაგრამ ჩაბარებული მქონდა სამცხე-ჯავახეთი. აქედან მოიხსენებათ, როცა აქციები იმართებოდა, იმყავდა თქვა ანუ რეგიონში მუშაობდი. რეგიონში მუშაობდი, კი ბატონო. და რა ვიცი, ახლა დანარჩენი შევხედოთ რა, ახლა პირდაპირ თქვა დღესვე, ნუ მომთხოვთ იმას, რაც ერთი თვის და ორი თვის მერე და რა ყველაზე მინიმუმ 6 თვის შემდეგ უნდა შევაფასოთ და რას გავაკეთებთ, რა შესაძლებლობები მომეცემა იმისა. პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მართლა არჩეულებრივი გარემო დამხვდა გუბერნიაში, ძალიან კარგი გუბერნატორი დამხვდა, ბატონი ბესო. თუ იცნობდით მანამდე ბატონი? მანამდე არ ვიცნობდი და ძალიან ესე ვთქვათ, ბევრი კარგი პროექტი დამხვდა, რომელსაც აპირებს და რომლის მიმართულებითაც მე აუცილებლად შეუერთდები ამ გუნდს, რომელსაც სამცხე-ჯავახეთის გუბერნია ქვია. ამ გუნდს შეუერთდები, დიდი სიამოვნები და გავაკეთებ ყველა იმ პროექტს, რომელიც საჭირო იქნება ამ რეგიონის პოპულარიზაციისთვის. გუშინდელ ინტერვიუში ახსენეთ, რომ სანამ თქვენი დანიშნა მოხდებოდა, იქამდე გაიარეთ რეკომენდაციები, ანუ გასაუბრება გაიარეთ მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონულ მიმართულების ხელმძღვანელთან, სასაშლობართან, როგორი იყო მისი რეკომენდაცია, ანუ რას შეეხებოდა საუბარი რეგიონში მუშაობის სპეციფიკას, თუ ეს იყო რეკომენდაცია თქვენი დანიშნა არ დანიშნეს? კი ბატონო, რა ჩვენ გავცვალეთ ინფორმაციები, თუ რა აზრის ვიყავი, რომ წამოსულიყავი ამ პოსტზე, აქეთ მხარეს ძალიან ისე ვილაპარაკეთ ბევრ სხვა საკითხზე, რომელიც ახლა ნამდვილად მაყურებლის საინტერესო არ არის. უბრალოდ შემოთავაზება შემდეგ უკვე, ანუ ინფორმაციის გაცვლის შემდეგ უკვე შემოთავაზება უკვე მივიღე ბატონი გუბერნატორისგან, როცა ჩამოვედი და მანამდე ჩვენ ბატონ სოზართან გავიარეთ უბრალოდ გაცნობის ხასიათის, უფრო გაცნობის კი არა, ანუ რაღაცნაირად ინფორმაციის გაცვლის ხასიათის შეხვედრა იყო. საინტერესოა, რას ფიქრობენ მთავრობის ადმინისტრაციაში რეგიონის განვითარებაზე? ანუ ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, მათთვის ძალიან პრიორიტეტულია ის, რომ რეგიონები იყოს პოპულარული და არა მარტო თბილისი იყოს, თქვა რაღაცნაირად თბილისში იყოს რაღაცნაირად ერთად მოყრილი, თქვა სხვადასხვა მიმართულებები და თბილის გაუკეთდეს რეკლამირება, არამედ რეგიონების პოპულარიზაცია და ესე ზუსტად ჩემი დანიშნა, ჩემი ესე თქვა შეხედულებით მე ვფიქრობ, გადაწყვეტილებაც იმიტომ მიიღეს ალბათ, რომ ჭირდებათ რეგიონის პოპულარიზაცია და ჭირდებათ ამ რეგიონის საკმაოდ დიდი ტურისტული პოტენციალის რეალიზაცია და შესაბამისად მე მოადგილე ვარ, არის უამრავი პროექტები, რომელიც ბატონ ბესოს აქვს დაწყებული და მე შევერთები გულწრფელად და ასევე ჩემ პროექტებსაც წარვადგენ. ასევე უკავშირდება ეს ჩემი თქვა თანამდებობა მოგხსენებათ, ძალიან ბევრი ტურისტული ლოკაცია აქვს, ბევრი ღონისძიებები იგეგმება, სავარაუდოდ ძალიან ბევრ ადგილზე ლოკაციაზე ჩატარდება, იგივე ვარძიაში, ბორჯომში, ზამთარში ალბათ სეზონის გახსნის დროს და შეიძლება ზაფხულშიც, ღონისძიებები, კონცერტები, მუსიკალური ფესტივალები, ფოლკლორული ფესტივალები და უამრავი კარგი გეგმა გვაქვს. მთავარია როგორ განვახორციელებთ, მე გუბერნატორისგან დავალება მაქვს, მომცა დავალება, რომ ვიმუშაო იმ მიმართულებით, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და ნამდვილად არ დავიშურებ არც ძალას, არც ენერგიას, რომ ერთი წელი იქნება თუ რამდენი ხანის იქნება, არ ვიცი რამდენი ხანი გავჩერდები ამ თანამდებობაზე, ჩემი კარები მუდმივად ღია იქნება საზოგადოებისთვის, ჩემი მხრიდან იქნება მაქსიმალური ყურადღება არა მარტო იმ მიმართულებებით, რაც ჩამოთვალეთ, იმიტომ რომ დღეს მე ვფიქრობ ჩვენ და ბევრ პოლიტიკოს აკლია საზოგადოებასთან კომუნიკაცია, მედიასთანაც კარგი თანამშრომლობა გიქნება. რა თქმა უნდა, მე არასდროს არ შევზღუდავ მედიას, ყოველთვის შევეცდები თქვენთან აქტიურად ვითანამშრომლობ და პირველი დღე, სამუშაო დღე მართლა, რომელიც დავიწყე დღეს, პირველი თქვენთან დავიწყე და ასე რომ წარმატებებს გისურვებ თქვენს და ჩემ თავსაც. წარმატებები თქვენს. მოდი ტურიზმს შევეხეთ და დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ლოკაციაა, რომლის განვითარება და ათვისებაც კარგად შეიძლება. ყველა თან ხვდებით იმაზე, რომ სამცხე-ჯავახეთის პოპულარიზაცია აკლია ამ კონკრეტული ტურიზმის კუთხით და გარკვეული პროცედურები მიმდინარეობს, ხო? შეიქმნა ტურიზმის მართვის ორგანიზაცია, თქვენ ახლა შეუერთდებით ალბათ.
ხო როგორი იქნება აი ამ ორგანიზაციაში თქვენი როლი და თქვენი გეგმები, თქვენი ხედვები როგორია? აი რა შეიძლება პირველად განვავითარო ჩვენს რეგიონში იმისთვის რომ მოვიზიდოთ არამხოლოდ ადგილობრივი დამთვალიერებელი, არამედ უცხოელი ტურისტებზე უფრო ვრცლად შემდეგ ვისაუბრებ თქვენი ხედვები. ბატონო, მედია საშუალებებთან კომუნიკაცია, მედია საშუალებებთან ურთიერთობები და მათთან ურთიერთობა განაპირობებს და რა თქმა უნდა რეკლამირება ის უბრალოდ ტურიზმის ადმინისტრაციის ესე ვთქვათ რაღაც ერთეულიც რაღაც იქნება ესეთი გუშინ გაჟღერდა მე არ ვიცი მაქვს თუ არა უფლება ამიტომ თავ შევიკავე იქნება სამცხე ჯავახეთში ესეთი სამსახური იქნება რომელიც პოპულარიზაციას ცნობილია ხო პოპულარიზაციას გაუწევს ამ კუთხეს და ჩვენ მაქსიმალურად მივეხმარები და ჩართული ვიქნები მათ სამუშაოში იმიტომ რომ გუშინ ბატონო ბესონ გუბერნატორმა გააჟღერა ამის შექმნასთან დაკავშირებით მედიასთან ურთიერთობა, სააგენტოებთან ურთიერთობა და თემების პოპულარიზაცია იმისთვის რომ ჯერ მოვიზიდოთ ინვესტორები. ჩვენ დღევანდელ საქართველოში უამრავი, დღევანდელ სოფლიოში უამრავი გამოწვევებია და ჩვენ თუ იმ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ, რომელსაც ტურიზმის პოპულარიზაცია ქვია, უამრავი პოტენციალი აქვს სამცხე-ჯავახეთში. პირველი ეს გააკეთებით მაგალითად, რაზე ვიზრუნოთ? ანუ პირველი საზრუნავია ის რომ აი ბევრმა არ იცის საქართველოშიც კი რომ არის ძალიან პოპულარულია საფრანგეთში და იტალიაში გოგირდის წყლები. აი ეს პოტენციალი არ არის ათვისებული არც ახალციხეში, ახალციხის გარშემოც არის, როგორც ვიცი და ასევე არის ვანის წყლები ვარძიასთან თანამიხვალ უდიდესი პოტენციალი აქვს მაგ მიმართულებით. ინვესტორ და ინვესტორის მოზიდვა და ინტერესება მოხდება იმით, რომ ჯერ თემა უნდა ავწიოთ და უნდა ვაჩვენოთ ადამიანებს, რომ აქ ეს არსებობს. და პოტენცია გვაქვს. შემდეგ ინვესტორმა უნდა დაინტერესდეს და ხელსაყრელი პირობები უნდა მიიჩნეს. თავრობა ამისთვის ხელგაშლილია და ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ დღეს საქართველოში ბიზნესის დაწყება ან ინვესტორის შემოსვლა სირთულეს წარმოადგენს, უბრალოდ კარგად შეფუთვა ჭირდება, ყველაფერს კარგად გაშუქება ჭირდება და უდიდესი პოტენციალია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, არა მარტო ბორჯომი და ბაკურიანი, არამედ და არა მარტო ვარძია და არა ის მონასტრები და ეკლესია, ანუ ის ადგილები, რომელიც პოპულარულია ამ ხარეში, არამედ აი ზუსტად ის, რომ დღევანდელ სოფლიოში საფრანგეთი, იტალია, რომელიც ტურიზმის თვალსაზრისით იზიდავს ამ გოგირდის წყლებით, რომელიც სამკურნალო თვისებებს უკავშირდება, ჩვენ შეგვიძლია აქედან დავიწყოთ ამ კუთხით დავიწყოთ პოპულარიზაცია. ასევე, როცა ჩამოდის ტურისტი, ინფრასტრუქტურა უნდა დახვდეს გაკეთებული, ძალიან მნიშვნელოვანია და 90% მე როგორც ვიცი გუშინ თათბირზე მერებთან გავლილი 90% ჩიხების კი კეთდება. მე როგორც ვიცი დაწყებულია სამუშაოები ამ რეგიონში. ეს პრობლემა რჩება ის რომ ტურისტი როდესაც შემოდის ელემენტარულს ვიტყვით, ცაპირფარეშოები არ ხვდება ადგილზე და მას არ უჩნდება სურვილი რომ რამდენიმე დღე გაატარო. სწორედ ამის პრობლემა თბილისიც არის, ვიცოდეთ. რეგიონში არ რჩება და როგორც კი მოდის ერთ დღეში კაც. ანუ ეს პრობლემა რეალურად არსებობს და ამაზე საუბრობთ რომ ტურისტს ვერ ტოვებთ რეგიონში. რა შეიძლება გავახანძილოთ? ეს ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი. იგივე ბორჯომშიც ძალიან ხშირად ვსმენია, როცა ხვდებოდი მოსახლეობას მათი მხრიდან, რომ ძალიან ხანმოკლეა ტურისტული სეზონი მათთვის. რითი გრძელდება? ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა კონკრეტული ანსამბლები, კონკრეტული მომღერლები, რაღაცა გასართობი, მეტი გასართობი, საშუალებები მოვაწყოთ და ადგილები მოვაწყოთ იმისთვის, რომ ახალგაზრდა, რომელიც ჩამოდის, სამი დღე კი არ გაჩენდეს და მოწყინდეს იგივე ბორჯომში, ბაკურიანში ან ახალციხეში, არ ვიცი, სად დასთვალიერებლად დარჩეს, რაღაცა მეტი ნახოს. ანუ ამას ჭირდება ძალიან კარგად ზუსტად ის ტურისტული საინფორმაციო ადგილები, სადაც მიიღებს ინფორმაციას შემოსული ტურისტი. შემდეგ ის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რაც თქვენ მითხარით, მე ეს პრობლემა არ ვიცოდი და პირველი დღესვე წყალს და საპირფარეშოს დღესვე გავაჟღერებ და ნუ გზები ხო? სასტუმროები, მადლობა მერც გვაქვს ბორჯომიდან დაწყებული, მე მგონი არის იმის საშუალება რომ დარჩეს და კი ბატონო, საოჯახო სასტუმროების განვითარება სასტუმრო ვერ იმუშავებს თუ არ დარჩა ტურისტი, თუ არ დარჩა დამსვენებელი ტურისტი, არ აქვს სურვილი რომ აქ დარჩეს დიდხანს. და რა არის კიდე ამის პრობლემა? კიდევ ერთი პრობლემა, მე რო ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის ფიქრობ, რომ საინფორმაციო ცენტრების არ არსებობა, იმიტომ რომ მაგალითად, როდესაც სამცხე-ჯავახეთზე საუბრობენ, ახსენებენ ყოველთვის ბორჯომს, იმიტომ რომ ბორჯომი ცნობილია, ახსენებენ ახალციხეს. და არის საინფორმაციო. ასპინძაში ვარძია იციან, თუმცა
არ უნდა რაც ის ადიგენის მუნიციპალიტეტის შესახებ, ხო? სადაც არის ძალიან ბევრი კულტურული ძეგლი, ისტორიული ძეგლი, რომლის მონახულება ძალიან კარგი იქნება და არა მხოლოდ კულტურული და ისტორიული, ძალიან კარგი ბუნებრივი პირობები გვაქვს იმისთვის, რომ თუნდაც რეალისტობა რომ შემოვიდეს ტურისტი და დარჩეს იქ, ხო? არა, არაფერი იციან, ცოტა იციან ჯავახეთის შესახებ, ნინოწმინდის და ახალქალაქის შესახებ, ხო? ვფიქრობ, რომ ჩვენ არ გვაქვს საინფორმაციო ცენტრებში ტურისტული მარშრუტები არ არსებობს, რომელიც თქვათ გააგზავნის პირდაპირ ადიგენში ან ჯავახეთში. პირობას გაზრდით, რომ დღევანდელ პირველივე თათბირზე ვიზრუნებდა ამ საკითხებს, რომელიც თქვენგან გავიგე და თქვენგან მივიღე, აუცილებლად დავაყენებ და გუბერნატორსაც. მოხარულები იქნებით ჩვენ. აუცილებლად. მოხარულები. მოდი ტურიზმი, ნახსენეთ ამოვცურეთ ფიქრობ და გადავინაცვლოთ სპორტის სფეროში. ძალიან ბევრი და ძალიან კარგი ახალგაზრდები ყავს პირად კერძოდ ახალციხეში, რომლებიცაც ძალიან ბევრი წარმატება აქვს სპორტის სფეროში. თუმცა აქ სპორტული გამოჯანსაღებელი ცენტრები საერთოდ არ არსებობს. არ გვაქვს საცურაო აუზიც კი, ნუ ახალ მერია ცდილობს რომ დაიწყოს ამისი მშენებლობა, თუმცა ეს არის ძალიან დიდ პრობლემებთან დაკავშირებული, საკრებულოს თანხმობასთან, აუდიტის მოწევასთან და ასე შემდეგ. თუ ფიქრობთ აი სპორტის მიმართულების განვითარება როგორ შეიძლება, იმიტომ რომ ხელი შეუწყოთ ამ ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულნი არიან. რა თქმა უნდა, მე აი ზუსტად ის რა პოტენციალიც გააჩნია ამ ხარეს, როგორც ვიცი, სარაგბო, რაგბის გუნდები არსებობს, მერიის ბალანსზე და ეხმარება. ეს არის ყველა მუნიციპალიტეტის. კი, ყველა მუნიციპალიტეტსა და ეხმარება და მე როგორც ვიცი, ერთ-ერთი გუნდიდან განხორციელდა ძალიან კარგი ტრანსფერის გადავიდა, მე მგონი. კი, წარმატებულები არიან. წარმატებულები არიან და საკმაოდ წარმატებულები არიან. მე ხელ შეუწყობ ამ ადამიანებს ამ ანუ დაუდგე გვერდზე მაქსიმალურად, დანარჩენი უკვე პოლიტიკის ანუ ადმინისტრაციის გადაწყვეტილების და მიმართულებები, რომელიც ბატონ გუბერნატორს აქვს, იმის და მიხედვით შევასრულებ იმ დავალებებს, რომელსაც ის მომცემს. დღეს ნუ მომთხოვთ, რა გეგმები გვაქვს, მე აუცილებლად უბრალოდ სპორტს რომ არ დაგვრჩეს ყურადღების მე ძალიან კარგი ახალგაზრდები ყავს. აუცილებლად დღეს ველაპარაკე რალის ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ შავალაუბაიძეს, აუცილებლად გვინდა რომ მოაწყოთ ერთ-ერთი ესე ვთქვათ, უბრალოდ ეს იდეის დონეზე დღეს ვილაპარაკე და გავცვალეთ ინფორმაცია, რომ მოაწყოთ რაღაცნაირად ეს ტური, რაღაცა რალი მანქანებით, რაღაცნაირად ეს ამას დღეს გავცვალეთ ინფორმაცია, რამდენად შესაძლებელი იქნება ეს უკვე გამოიკვეთება იმის მერე, რასაც პროექტს მომაწოდებს ბატონი შალვა და არა მარტო ამ მიმართულებით იგივე ახალგაზრდების აი ეს რაც თქვენ ჩამოთვალეთ სადაც მიიღებენ მივლენ თქვა ტრენაჟორები რაღაცა ისეთი და არ ვიცი რამდენად ეს ინფრასტრუქტურა რამდენად არსებობს და ამ ყველაფერს დავადგენ ზუსტად და ყველაფერს მოგახსენებთ შემდგომში. მე თვითონ გეგმავ რომ ჩამოვიყვანო იგივე რაღაცნაირად ამხანაგური შეხვედრები მოხდეს ფეხბურთელები რაღაცნაირად ფეხბურთის ფედერაციასთან ვითანამშრომლოთ. ჯერ გავიგო რა პოტენციალი გააჩნია, რა გვაქვს ჩვენ და რა მიმართულებით შესაძლოა რომ მოჭიდავები წავს ახალციხეს ძლიერი და გავიგებ ამ ყველაფერს, როცა მეცოდინება ინფორმაცია, აუცილებლად იმ მიმართულებით ვიმუშავებთ რა მიმართულებაც ამ ხარეს გააჩნია. კი ბატონო, საგანმანათლებლო სფეროსაც შევეხოთ, იმიტომ რომ უნივერსიტეტი გვაქვს ჩვენ ქალაქში 90 წლიდან ფუნქციონირებს და ძალიან ბევრი სტუდენტი, აბიტურიენტი უბრალოდ რომელიც ვერ ახერხებს თქო დედაქალაქში სწავლას და სხვა ქალაქებში, მათთვის ძალიან ხელსაყრელია აქვე სწავლება. ჯავახიშვილის ხო ადრე იყო ჯავახიშვილის ფილიალი, ახლა აღარ არის ის დამოუკიდებელი სახელმწიფო უნივერსიტეტია. თქვენი თანამშრომლობა როგორ შედგება? წეგან ბრძანეთ რომ შესაძლებელია ჩამოიყვანოთ მეცნიერები, არ ვიცი. აუცილებლად, აი გვინდა რომ რაღაცნაირად ახალგაზრდებთან მჭიდრო ურთიერთობა ქონდეს, ჩამოვიყვანოთ და შევახვედროთ და რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას მივცეთ განათლება, რაღაცნაირად მოვაწყოთ დღეები, სემინარები, რაღაცნაირად ესეთი ლოკაციები გავაჩინოთ ამ რეგიონში. ჩემი იდეის დონეზე მაქვს რაღაცა ლიტერატურული კაფეს რაღაცნაირად რამოდენიმე ქალაქში, აი მერებთან ერთადაც გავივლე ამ პროექტებს, რამდენად შესაძლებელია და ბიუჯეტში რამდენად შესაძლებელია რომ ჩაჯდეს ლიტერატურული ადგილები, სადაც ახალგაზრდებს შეეძლება. ძალიან კვაკლია. რა თქმა უნდა, აკლიათ. ბორჯომსაც აკლია, ახალციხესაც და ამ რეგიონსაც, სადაც შეიძლება შევიდეს ახალგაზრდა, მიიღოს განათლება, შეხვდეს, ჩამოვიწვიოთ მასტერკლასები, ჩაუტარონ რაღაცნაირად, მოვიწვიოთ პროფესორები, მოვიწვიოთ
მწერლები, მათთან შეხვედრა შეეძლო და ახალგაზრდებში გავაჩინოთ მოტივაციის საშუალება იმისა, რომ ეს რეგიონი არ არის მიტოვებული მარტო და იგივე პოპულარიზაცია გაუწიოთ ქართულ ენას ჩვენ მოქალაქეებთან, სომხურ მოსახლეობასთან, საქართველოს მოქალაქეებთან და რაღაცნაირად გარე სამყაროსგან არ იყოს მოწყვეტილი ჩვენი ქართველი თანამოძმეები, რომელიც ჩვენ მიწა-წყალზე ცხოვრობენ, სომხებს გულისხმობ და ახალქალ ტექნიკურად, ხო. ხო. და ვეცდები, რომ მაქსიმალურად ამ მიმართულებითაც ვიმუშაო. უბრალოდ ჩემთვის პრიორიტეტები, რაც ამ აქვს დალაგებული იდეის დონეზე და ისე ზედაპირულად ვერ ვილაპარაკებ, მე რა თქმა უნდა გუბერნატორს აქვს თავისი კონცეფცია, თავისი ხედვა, მთავრობას აქვს თავისი ხედვა, რა დავალებასაც მომცემენ, ჩემსაც დავუმატებ, გახსნილი ვიქნები მედიასთან, ყოველთვის ურთიერთობა მექნება, ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია შემხვდეს და ღია კარები ყოველთვის ჩემთვის და დანარჩენს ერთად თანადგომი და ერთად ყოფნით, მე მგონი ბევრ ამის მივახცევთ. მე სურვილი მაქვს ის, რაც ჩამოთვალე, რომ გავაკეთო. რის საშუალება მომეცემა, ეს კიდე ცალკე თემა. დღეს მოგიხსენებათ, ქვეყანა არ არის ვთქვათ დალხენილი და ვთქვათ რაღაცა ფანტასტიკ ის იმას არ ვახცევთ, რა ქვია, ბიუჯეტი არ არის. ხო, ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ არის რაღაცები, როცა თქვათ შეიძლება შევიყვანოთ ადგილობრივი, თქვათ მერის ბიუჯეტში რაღაცნაირად ისეთი აუცილებელი რაც არის, ის გავაკეთოთ, რომელიც იგივე საინფორმაციოები, იგივე ინფრასტრუქტურა, რაც თქვენ თქვით, არ არის ეს ტუალეტები, საპირფარეშოები, ძალიან ცუდია და ეს ყველაფერი მოსწესრიგებელია იმისთვის, რომ ტურისტი შემოვიდეს, დარჩეს და ელემენტარული პირობა ქონდეს აქ. კი ბატონო. და ბოლოს 30 ივნისს ჩვენ გვექნება ახალციხელობა, ესეთი დღესასწაული, სახალხო დღესასწაული, რომელსაც წარზემით აღნიშნავთ. ვიცი, ჩემი მეგობრები ჩამდიან, ჩემი ჯგუფის წევრები სხვა შორის და ეს მანამდე იყო დაგეგმილი ჩემთანა. მე არ ვარ. კავშირი არ აქვს. კავშირი არ აქვს, ხო? თქვენ ჩართულობა როგორ იქნება ამ? კი, აუცილებლად დავესწრები ამ ღონისძიებას და აუცილებლად მიულოცავ ახალციხელებს, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი. მოიხსენებათ, როცა ჯგუფი დავაფუძნე ბავშვობაში ბორჯომში, ახალციხეში ერთ-ერთი პირველი კონცერტი ახალციხეში ჰქონდა და ძალიან უყვარდით, მე მასში მახსოვს ახალციხე გოგოებს, ძალიან ბევრი, ძალიან თბილი დახვედრები ჰქონდა ხოლმე, აი ცენტრში ტარდებოდა დიდი ღონისძიებები, მაშინ გუბერნატორი თუ არ ვწდები სამცხე ჯავახეთის გიო ბარამიძე იყო და მახსოვს რა ეს პერიოდი ძალიან კარგად, აი მაშინ ვიწყედით იმ წლებიდან, მე არ ვიცი თქვენ რამდენი წლის ხართ, მაგრამ ახალციხეში ჩამოდიოდით ხშირად მესხიშვილის, ხო? თეატრში ვატარებდით ღონისძიებებს, ღიაცის ქვეშ ვატარებდით ღონისძიებებს, დავდიოდით სხვადასხვა სოფლებში იმისთვის, რომ რაღაცნაირად განვითარებულიყავით და შემდგომ რომ დავიჯერეთ და ძალა ვიგზენით, რომ ჩვენ რეგიონში ჩვენ მოეწონეთ ჩვენს, წავედით დედაქალაქში, დედაქალაქიდან მოხდა ის, რომ 25 წელიწადის ცენაზე ვიყავით და რაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი სიმღერა შევქმენი და რაც თავარია ამ სიმღერების მიმართულებით და ამ სიმღერების დროს, როცა ეს სიმღერები ხიტი იყო, ძალიან ბევრი ლამაზი ოჯახი შეიქმნა და გამრავლდა ჩვენი ქვეყანა. ეს არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. და ბოლოს მოდი. არ მეთანხმებით, რომ ჩვენი სიმღერები იყო იმის, თქვათ, ინსპირაცია. ამაში გეთანხმებით. და ალბათ თუ ვინმე მარიცის, ნუ პირდაპირ ეთერში ნუ გავაჟღერეთ მარიცის ასექს. თუ ვინმე მარიცის, გავაჟღერეთ, რომ თქვენ წარმოშობით ბორჯომი და ხართ, არ მეგულება ადამიანი, რომელიც არიცის, მაგრამ რეგიონს ყოველ შემთხვევაში რომ იცნობთ აქედანაც ალბათ დასტურდება და ბოლოს მსუბუქინოთი დავასრულოთ მოდი ჩვენ დღევანდელი გადაცემა, რა იშველება სიმღერას, ვიხილავ თუ არა ზურა არა, დაუჩი აქტიური არ ვიქნები და თუ რაღაცა ისეთი ღონისძიებები იქნება, როცა ჩემს ქვეყანას დაჭირდება მნიშვნელოვანი ღონისძიებები, აუცილებლად გამოვა. ასევე აქაც შევეცდებით, რომ ერთი კონცერტი, რა ამაზე და დიდი კონცერტი მივიცეთ ახალციხეში, როცა ეს ვთქვათ ცოტა მერე რა, ანუ რაღაცა სიმღერა ჩემთვის დროებით გვერდზე უნდა გადავდო და საქმე ვაკეთო და უამრავი საქმე ამ რეგიონში გასაკეთებელი. კი ბატონო. დავასრულო ჩვენი გადაცემა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე ჯავახეთის სამხარეო რწმუნებულის მოადგილე ზურა ხაჩიძე. მადლობა, რომ გვისმინეთ და გვიყურეთ. გემშვიდობებით მომავალ პარასკევს. წარმატებები.